თუმცა არხმა, რომელსაც ერთი დღით ადრე ანალოგიური შეცდომა ეთერში თავადაც ჰქონდა, გაშვებული მეცხრე არხის გუშინდელ 12 საათიანი გამოშვების უზუსტობას ვრცელი რეპორტაჟები მიუძღვნა და არხი რუსული ინტერესების გატარებაში დაადანაშაულა. მეტიც 17 საათზე იმედმა საინფორმაციო გამოშვების მსვლელობისას ჯეიჩენის მიერ გაშვებული და შემდეგ ჩვენი ეთერით გაშვებული უზუსტობა ბიძინაივანიშვილის განცხადებად გამოაცხადა. ქრონიკის მსვლელობისას ტიტრს სწორედ ასე ეწერა ივანიშვილის განცხადება, თუმცა მთავარ გამოშვებაში ტიტრი შეიცვალა და ივანიშვილის ტელევიზიის განცხადება დაიწერა. მეცხრე არხის მექანიკურ შეცდომას რეპორტაჟი ასევე მიუძღვნა ტელე-კომპანია რუსთავიორმაც, თუმცა არც იმედს და არც რუსთავიორს არ უხსენებიათ, რომ ჯეიჩენის მიერ შეცდომით დაწერილი სიტყვა ლეგალური დილის 11 საათზე 7 აგვისტოს იმედის ეთერშიც მოხვდა. რუსეთის საქართველოში შემოჭრას დღეს ლეგალური უწოდა ბიძინაივანიშვილის ტელევიზია. მორიგის სკანდალური განცხადება აგვისტოს ომის თემაზე მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვებაში გაკეთდა. ტელევიზიამ ბოდიში რამდენიმე საათის შემდეგ მიუხადა. აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავი და ივანიშვილის კუთვნილი ტელეკომპანია მეცხრე არხის ეთერში გაკეთებული განცხადება, რომელითაც მეცხრე არხმა რუსეთის არმიის საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრას ლეგალური უწოდა. ეს სწორედ ის ვერსიებია, რომლის გავრცელებას ოფიციალური მოსკოვი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ცდილობს. მეცხრე არხის ამ სკანდალში გახვევას წინ მისი მფლობელის პოლიტიკური კოალიციის კიდევ ერთი საეჭვო გადაწყვეტილება უწოდა. ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალა აღმოჩნდა, რომელმაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მეომრების ხსოვნის კვირეულში მონაწილეობაზე უარი განაცხადა.